ქართლის დედას ალბათ უნდა ქონდეს. რას დაეჭერენ ზუსტად? პენისი უნდა ეჭიროს ყველა ვარიანტში. ქართველ ქალს არ უჭირავ, როგორ არ უჭირავს? ვინც არის საქართველოში. ნუ მინდა რომ რაღაცა გადაცე. იბანავეთ. იტყნაურეთ. მე მგონი სასწრაფოდ უნდა მოვათავსოთ პატრიარქი ვოლიერში, როგორც მტაცებელი, დიდი მტაცებელი, ამაზე დიდი მტაცებელი მე არ ვიცი. რომ პოლიციელი არის ღორი და ის რაზეც შენ დგახარ, ეს შეიძლება იყოს საღორი. გადი ქუჩაში, სამშობლო იღუპება. შენ კი ისევ ანძრევ? მიშას ხმაც მივეცი და ბოდიში მომითხოვე და ტრაკ და. არა, მაშინ ბოდიში მე არ მომითხოვე. მშვიდობებით ქართველები მახათში უარებს უყრით ყნა, ჯვა, ასე შემდეგ. ტრუს ამჟამად მაცვია დინი, თუ ბნებავ შემიძლია რეკლამაც გავუკეთო და ჩავიწიო შარმანი, ეს ერთი. და ფორმები ბიკინი, ბიკინი.